პოლიტიკური პარტია სალომე ზურაბიშვილი-საქართველოს გზის ერთ-ერთი ლიდერი მამუკა ბალიაშვილი კონტროლის პალატას ნაციონალური მოძრაობის მიერ კანონდარღვევის შესწავლას სთხოვს. ბალიაშვილის განცხადებით 5 ივლისს ტელეკომპანია მაესტროს ეთერში გადაცემა აკრედიტაციის გარეშე. გასულ სიუჟეტში ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთმა აქტივისტმა ეგრეთ წოდებული უბნის კოორდინატორმა რუსო ციკლაურმა განაცხადა, რომ მისი ოფიციალური დამსაქმებელი არის ნომერ 32 საჯარო სკოლა, თუმცა სკოლაში მიღებული ანაზღაურების სანაცვლოდ იგი მოქმედებს ნაციონალური მოძრაობის სასარგებლოდ. საქართველოს გზის ლიდერი მოუწოდებს კონტროლის პალატას რეაგირება ახტინოს აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით. ჩვენ მოვითხოვთ კონტროლის პალატისგან მასიურ და ასე ვთქვათ სტრუქტურულ მიდგომას აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით, ვინაიდან ეს არ არის ერთი კოორდინატორი და არ არის ერთი კონკრეტული შემთხვევა. ჩვენ საქმე გვაქვს ორგანიზებულ დანაშაულთან და ორგანიზებულ დანაშაულთან ბრძოლისათვის საჭიროა დაიკითხოს ნაციონალური მოძრაობის ყველა კოორდინატორი.